საღამომშვიდობის BMG-ის გუნდი წარმოგიდგენთ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ TV+-ს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის ერეთის და ციტრუსის საშუალებით. ახალ კორონავირუსთან საბრძოლოდ საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან ჯანდაცვის სამინისტროს 1 მილიონი ლარი გამოიყო განკარგულება, რომელსაც ხელს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია აწერს. 30 იანვრით თარიღდება, შეგახსენებთ ახალი კორონავირუსით გამოწვეული დაავადებების შემთხვევებზე ოპერატიული რეაგირების გეგმა 28 იანვარს დამტკიცდა და დოკუმენტის მიხედვით შესაბამისმა სახელმწიფო უწყებებმა საკუთარი ბიუჯეტის ფარგლებში უნდა დააფინანსონ გეგმით განსაზღვრული ღონისძიებები, ამასთან ფინანსთა სამინისტროს დაევალა საჭიროების შემთხვევაში დამატებითი ფინანსური რესურსი გამოუყოს ჯანდაცვის სამინისტროს. ჯანდაცვის სამინისტრომ ფარმაცევტულ კომპანიებზე პირვადების წარმოების ნებართვა გასცა, ამის შესახებ BMG-ის უწყებაში განუცხადეს, სამინისტროში ვერ აკონკრეტებენ ვერც დროს, ვერც რამდენ ხანში დაიწყება პირვადების წარმოება და ვერც რაოდენობას, თუმცა აღნიშნავენ, რომ კომპანიები თავად გააკეთებენ ყველაფერს, რაც საჭიროა. პირვადების წარმოება უახლოეს პერიოდში, უახლოეს დღეებში მოხდება, ყველაფერს, რაც ამისთვის საჭიროა, გააკეთებს კომპანია, ამბობენ სამინისტროში. მას შემდეგ, რაც ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელმა თავად საავადმყოფოს მესაკუთრე ავერსი ფარმა დაადანაშაულა იმაში, რომ კლინიკის სათანადოდ მოწყობა სწორედ იმიტომ ვერ მოხერხდა, რომ ავერსი ფარმა მათ რემონტის გაკეთების საშუალებას არ აძლევს. ჩვენ გადავწყვეტეთ გაგვირკვია ყველა მხარესთან, რა ხდება ინფექციური საავადმყოფოს გარშემო და რატომ ვერ უზრუნველყო თავად სახელმწიფო მათი ალტერნატიულ პარტში გადაყვანა. ელენე გოგბერაშვილი არკვევდა თემის დეტალებს. ელენე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, ბექა, როგორც ცნობილია, ინფექციური საავადმყოფოს შენობა აუქციონზე ავერსი ფარმამ 2009 წელს 12 მილიონ 250,000 დოლარად შეიძინა. მიუხედავად იმისა, რომ მათ სახელმწიფოსგან მიიღეს დაპირება, მოხდებოდა ინფექციური საავადმყოფოს გადატანა, მას შემდეგ 8 წელი გავიდა და დღემდე მესაკუთრეს არ აქვს პასუხი, როდის ისარგებლებენ საკუთრებით. ჩვენ ვესაუბრეთ ავერსი ფარმას ხელმძღვანელს, რომელიც განმარტავს, რომ 2 წლის წინ, როცა ინფექციური საავადმყოფოს შენობა სახელმწიფოს იჯარით ჰქონდა აღებული, მათ მისცეს იქ რემონტის ჩატარების უფლება, თუმცა როგორც აღმოჩნდა, წელიწადი და 2 თვეა ჯანდაცვის სამინისტრო ავერს საიჯარო თანხას აღარ უხდის. შესაბამისად, ინფექციურ საავადმყოფოს მათ შენობაში უკანონოდ აქვს დაკავებული. მათ არ აქვთ პასუხი ასევე, როდის დაფარავს ტიკარაძის უწყება, მათ დავალიანებას ან როდის მიეცემათ საკუთრებით სარგებლობის უფლება, რადგან მათ წერილებს, როგორც აღმოჩნდა, სამინისტრო არ პასუხობს. ჩვენ მივმართეთ ჯანდაცვის სამინისტროს თვითონ ინფექციურ საავადმყოფოსაც და რამდენიმე ძალიან ისეთი მარტივი, თუმცა მესაკუთრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა გვაქვს დასმული. პირველი, როდის გადაგვიხდიან თანხას მთელი ამ განაცდური პერიოდის? მეორე, გვაინტერესებს, როდის დაგვიცლიან ფართს და როდის გადმოგცემენ? გონივრულ ვადას კითხულობ და მესამე, დაკავებული შენობებიდან ერთ-ერთი შენობა გვესაჭიროება ჩვენი პირადი ბიზნეს საქმიანობის განსახორციელებლად და ვთხოვთ, რომ ცოტა უფრო ასე შეიკვეცონ სერვისები, ცოტა ოპტიმიზაცია გააკეთონ და ძალიან ბევრი თავისუფალი ფართი აქვს დაკავებული და არაფერში იყენებენ, ისე გადაანაწილონ, რომ ერთი შენობა მესაკუთრეს დაგვიბრუნონ იმისთვის, რომ ჩვენი ბიზნეს საქმიანობისთვის გამოვიყენოთ. 20 წერილზე მეტი გვექნება გაგზავნილი, უბრალოდ დავინტერესდი, ბოლო წერილი ჩვენ გვაქვს გაგზავნილი 17 იანვარს, რომელზეც პასუხიც არ გვაქვს მიღებული. ჩვენ ჩავწერეთ თავად ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელი თენგიზ ცერცვაძე, რომელიც ამბობს, რომ ავერსი ფარმა საიჯარო ხელშეკრულების გაფორმების სანაცვლოდ საავადმყოფოს 3 შენობის დათმობას თხოვდა, რაზეც თანახმა არ იყვნენ. რაც შეეხება სახელმწიფოს მიერ აღებულ ვალდებულებას და მათთვის ალტერნატიული ფართის მშენებლობას, ჩვენ ჩავწერეთ ასევე მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენელი, რომელმაც ჩაატარა ტენდერი და გასული წლის ივნისში გამოავლინა კიდეც ინფექციური საავადმყოფოს პროექტირებაზე გამარჯვებული კომპანია. Apex Studios პროექტი გასული წლის ბოლოს და წარედგინა, თუმცა როგორც ფონდში გვითხრეს პროექტის სპეციფიკიდან გამომდინარე დოკუმენტს რამდენიმე თვე კიდევ დააგვიანდება. სწორედ ამის შემდეგ გეგმავს ფონდი მშენებლობაზე ტენდერის გამოცხადებას, რაზეც მათი თქმით 2021 წლის ბიუჯეტში 25 მილიონ ლარამდეა გათვალისწინებული. პროექტირება აქტიურ ფაზაშია, ველოდებით შესაბამის სამსახურებიდან გენერალური რეგულირების გეგმის მიღებას, რის შემდგომაც უკვე დაახლოებით 3-4 თვის მანძილზე გვექნება რეალურად ახალი პროექტი. ახალი პროექტის შემდგომ უკვე ჩვენ გვექნება საშუალება, რომ გამოვაცხადოთ ტენდერი მშენებლობაზე, საშუალოდ ანგარიშობთ, რომ მშენებლობაზე დაგვჭირდება წელიწად ნახევრიდან 2 წლამდე.
როგორც დღეს გავარკვიეთ, მუნიციპალური განვითარების ფონდმა $1,000,000 ლარამდე ტყუილად დახარჯა ინფექციური საავადმყოფოს პროექტირებაზე და სავარაუდოდ არც მშენებლობაზე მოუწევს ტენდერის გამოცხადება. ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელმა დღეს გვითხრა, რომ პრემიერისგან მიიღეს დაპირება, რომ რამდენიმე თვეში მათ დიღომში მდებარე უკვე დასრულებულ შენობაში გადაიყვანენ. წინა წელს გვეუბნებოდნენ, რომ 2 წელიწადში. ეხლა გვეუბნებიან, რომ დიღომში არის ესეთი ძალიან კარგად ნაგები შენობა სამეცნიერო ინოვაციების ცენტრი, რომელიც არ არის ჯერ ხმარებაში, სანახევროდ დამთავრებულია და მისი მეპატრონე კომპანია ყიდის ამ შენობას. და ჩვენ შეგვირდა პრემიერ-მინისტრი პირადად და დიდად მადლობელი ვართ მისი. აი ძალიან ისე შეგვირდა კაცურად, ესეთი კატეგორიულად, რომ თქვენი მნიშვნელობის გათვალისწინებით თავრობა წავა ამ სერიოზულ დანახარჯზე, ძვირიღირს ეს შენობა ძალიან, შევიძენთ იმ შენობას, გადმოგცემთ და მოვაწყობთ თქვენთვის მისაღებ ფორმაში, მაგალითად იგივე მოხსენებული განყოფილება არ არის ახლა იქ და მოვაწყობთ. მან თქვა, რომ ეს იქნება უახლოეს ხანებში. თუ ადრე გვეუბნებოდნენ 2 წელიწადში, პრემიერ-მინისტრმა ბრძანა, რომ ეს იქნება უახლოეს თვეებში. დღეს ეს ინფორმაცია დაადასტურა ასევე ყოფილმა ჯანდაცვის მინისტრმა და პრემიერის მრჩეველმა დავით სერგეენკომ. ის გრძნობს პასუხისმგებლობას, რომ მისი მინისტრობის დროს ვერ მოგვარდა ინფექციური საავადმყოფოს საკითხი. თქვა ისიც, რომ დიღმის კლასტერში მოხდება საავადმყოფოს გადატანა. საინტერესო იქნებოდა დღეს მოგვესმინა თავად ჯანდაცვის სამინისტროს განმარტებები, თუმცა მათ ინფექციურ საავადმყოფოსთან დაკავშირებით განმარტებების გაკეთებისგან დღეს თავი შეიკავეს. ელენე გოგბერაშვილს ინფორმაციისთვის ჩართვისთვის კორონას ვირუსის ეფექტი უკვე იგრძნობა. კლება არის 30-40% ამის შესახებ BMG-ის ტურისტული კომპანია City Sighting თბილისის დამფუძნებელმა და გენერალურმა დირექტორმა განუცხადა, როგორც გერმანე ჭელიძე ამბობს, უკვე გაუქმდა კონკრეტული ქვეყნებიდან ჯავშნების, თუმცა კომპანიის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ მარტში მდგომარეობა სავარაუდოდ დასტაბილურდება. უცხოელი მომხმარებლების შემცირება ესაუბრობს სარესტორნო ბიზნესიც. რესტორან ტიფლისოს დირექტორი დიმა მელიქიძე გვიყვება, რომ ქართული მომხმარებლების რიცხვი მის რესტორანში მიუხედავად კორონავირუსის არ შემცირებულა, თუმცა საგრძნობლად არის შემცირებული ტურისტული ნაკადები სხვადასხვა ქვეყნებიდან. ანუკა ჯოხაძემ მოისმინა ბიზნესის ხმა. ეფექტი არის და საკმაოდ ცუდი ეფექტია, ალბათ კლება არის დაახლოებით 30-40%-იანი. აი ამჟამად, რა თქმა უნდა, მანამდეც იყო სანამ საქართველოში დაფიქსირდებოდა ეს, თუმცა უფრო ნაკლები ალბათ და ეხა უფრო გაიზარდა. ჩვენ ეხა უფრო მეტად დამოკიდებული ვართ გალფ ქვეყნებზე, იმიტომ რომ იქიდან უფრო ტურისტი ადვილად წყვიტავს წამოსვლას. ეხა მაგალითად ევროპელი თუ ფიქრობს ერთი წელი, რომ აი საით წავიდე და დაგეგმილი აქვს წინ და წინ, გალფ ქვეყნიდან კატარი, დუბაი, საუდის არაბეთი უფრო შეუძლია უცებ გადაწყვიტოს ეს ყველაფერი და უცებ წამოვიდეს. ამ მაჩები გვაქვს ეხა 26-ში და იმედია რომ ბელარუსიდან ეხა 4000 კაცი ჩამოდის, იმიტომ რომ ჯავშნებიც გვაქვს რაღაცები და იმედია დაგვიშვებენ გულშემატკივრებს სტადიონზე და თუ გლობალურად რა ვთქვა 100 ლარი თუ იყო შემოსავალი, ეხლა არის დაახლოებით 60, ანუ დაახლოებით 40% მომენტი. რომ მარტიდან უკვე წინს დაიქნება, მაგრამ ესეთი გლობალური დაგვეტაკა ესე თქვა. ჩვენ ძალიან გავლენა გაქვს ჩვენზე, აი სად რა არ დადგეთ, მაგალითად ეხლა თებერვალში იყო ჩინური ახალი წელი და ბევრი ჩინელი ტურისტი ყავდა, ისედაც დაგეგმილი ქონდა და ჩამოვიდნენ. ეხლა გადავკეტეთ ხო, ახლა ირანს ნოვრუზი მოახლოვდება ახლა 21-ს, იქიდან რა თქმა უნდა არ ჩამოვა. იმედი გვაქვს რომ მეზობელი აზერბაიჯანიდან ჩამოვა და ვიცნობენ ერთმანეთს და უკვე არის რაღაც შეკვეთები, რომ აი აზერბაიჯანი წავიდნენ. ჩვენ ძალიან დამოკიდებული ვართ ჩვენ სამეზობლოში რა დღესასწაულები. ამიტომ აი ეს კრიზისი მოქმედებს რა, იმიტომ რომ ყველა თვეს აქვს თავისი რაღაც მონაკვეთი, როცა იტვირთება და ჩვენ ეს როგორ განსაზღვრული და ამ როველოდებით რომ ჩამოვიდეს რო არ ჩამოვიდეს, აი ეს უკვე ჩვენ გეგმებს რაღაც კარდინალურად ცვლის. თვითონ ჩვენს რესტორანზე, იმიტომ რომ ჩვენ ტურისტულ ზონაში ვიმყოფებით, სავარაუდოდ ვფიქრობთ, რომ ექნება ძალიან დიდი გავლენა. ტურისტი თუ არ ჩამოვიდა, აქ ძირითადად მოდის ასე თუ ისე მაინც ტურისტი და ათვალიერებს ჩვენს ქალაქს, შემოევლებს ჩვენთან მივახშებებს, ისაუზმებს და აგრძელებს მაინც თავის ტურს და ვფიქრობთ, რომ უარყოფით გავლენას იმოქმედებს თუ ეს მალე არ შეჩერდა და რა თქმა უნდა ყველაფერზე ექნება გავლენა, არა მარტო შემოსავლებზე, ზოგადად მთლიან ქვეყნის ეკონომიკაზე ექნება გავლენა და ძალიან ცუდი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის საბოლოო. კრიზისი არის გამოწვევა ნებისმიერი სფეროს, ასე ვთქვათ, უარყოფითი მოვლენისათვის. იმიტომ რომ როდესაც კრიზისია, კრიზისი მარტო რესტორანს არ ეხება, ეხება ზოგადად მთლიან ეკონომიკურ ბაზას, ესე რომ ვთქვათ, ეს იქნება მაღაზია, იქნება
რა ვიცი, სალონია, აი სილამაზე სალონი იმას ეხება და გამოწვევებისთვის მზად ვიქნებით თქვენ, ქვეყანაც იქნება ძლიერად და ეკონომიკურად გამართული წელში. სოფლიო საფონდო ბირჟებმა ბოლო 6 დღის განმავლობაში 6 ტრილიონი დოლარი დაკარგეს. ამის შესახებ ინფორმაციას CNBC Standard & Poor's Dow Jones ინდექსი დაყრდნობით ავრცელებს. მთელს მსოფლიოში საფონდო ბირჟები კორექტირების ზონაში ჩადიან, რადგან ინვესტორები შიშობენ, რომ კორონავირუსი პანდემიაში გადაიზრდება. ევროკავშირის ტურიზმის ინდუსტრია კი კორონავირუსის გამო დიდ ზარალს განიცდის. მხოლოდ იანვარში დანაკარგმა 1 მილიარდ ევროს გადააჭარბა. როგორც გამოცემა TASS წერს, ევროკავშირის ტურიზმს იანვარში 2 მილიონი ტურისტი მოაკვდა, რაც თვეში 1 მილიარდ ევროს ზარალს უდრის. რაც შეეხება ჩინელ ტურისტებს, რომლებიც ევროპაში მასიურად მოგზაურობდნენ, ორი თვეა თითქმის არ გამოჩენილან. გამოცემის ინფორმაციით, იტალიის ხელისუფლებამ ქვეყნის ჩრდილოეთ რეგიონს დასახმარებლად 3 მილიარდი евро გამოუყო, ვინაიდან კორონავირუსმა ყველაზე მეტად სწორედ ეს მხარე დააზარალა. ხელისუფლება განსაკუთრებით მცირე და საშუალო მეწარმეებს ეხმარება. შემოსავლების სამსახურის სასაზღვრო გამშვე პუნქტებზე საკარანტინო კონტროლის გამკაცრების მიზნით სამედიცინო ინვენტარის შესყიდვას გეგმავს. გამარტივებული შესყიდვის თაობაზე სამსახურის განცხადება ჯერ განხილვის პროცესშია. შეწყვილის ღირებულება 347,095 ლარია. რაც შეეხება საქონელს, შემოსავლების სამსახური გეგმავს ერთჯერადი ხალათების, სამედიცინო სათვალეების, ზედაპირის დასუფთავებელი სითხის, თერმოსკანერების, ნიღბების და სამედიცინო კომბინეზონების შესყიდვას. კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის საქართველოს რკინიგზის მატარებლებსა და სადგურებში დეზინფექცია ჩატარდება. აღნიშნული გადაწყვეტილება უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭომ 2 მარტის ხდომაზე მიიღო. მთავრობის პრესამსახურის ინფორმაციით, კორონავირუსის გავრცელების შედეგად ეკონომიკაზე გამოწვეულ ეფექტს ეკონომიკის სამინისტროც დაიანგარიშებს. გარდა ამისა, სადეზინფექციო სამუშაოებს ჩაატარებენ სახელმწიფო უწყებები, რომლებიც მოსახლეობას სახელმწიფო სერვისებს აწვდიან. ამასთან ხდომაზე აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა მეზობელ ქვეყნებთან აქტიურად მუშაობს ირანიდან მომავალი საქართველოს მოქალაქეების ჩვენს ქვეყანაში შემოყვანისთვის, რომლებიც ამ დროისათვის სომხეთის და აზერბაიჯანის საზღვრებთან იმყოფებიან. მათი ტრანსპორტირება ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული პროტოკოლით შესაბამისად განხორციელდება. რკინიგზის თემებით განვაგრძობთ საქმის კურსს, თუმცა სხვა კონტექსტში, სარკინიგზო კონტექსტში ცვლილებები კენჭისყრა პარლამენტში დარგობრივ კომიტეტზე ისევ გადაიდო. ამ კანონპროექტით რკინიგზის სამგზავრო და სატვირთო ნაწილი იურიდიულად უნდა გამოიყოს. სამგზავრო გადაყვანების დაფინანსება კი სახელმწიფო ბიუჯეტმა უზრუნველყოს. ჯერჯერობით მთავრობის საბოლოო პოზიცია უცნობია, საომოლოდ გეგმავს თუ არა რკინიგზაში კერძო ოპერატორის შემოყვანას, რომელიც სწორედ მგზავრებს მოემსახურება. რატომ გადაიდო დღეს კანონპროექტის კენჭისყრა და რას აპირებს ეკონომიკის სამინისტრო რკინიგზასთან მიმართებაში? ამის შესახებ ამ დეტალებს დავით ჯალაღონი არკვევდა. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა. როგორც დღეს დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემ რომან კაკულიამ გითხრა, კენჭისყრის კიდევ ერთხელ გადადების მიზეზი ის კითხვებია, რაც დეპუტატებს კანონპროექტის შედეგად აქვთ. კერძოდ, სარკინიგზო კოდექსში ცვლილებების დამტკიცების შემთხვევაში მომავალი წლიდან რკინიგზის სამგზავრო გადაყვანები სახელმწიფო ბიუჯეტიდან 16 მილიონი ლარით უნდა დაფინანსდეს. ამასთან იქიდან გამომდინარე, რომ იურიდიულად სამგზავრო მომსახურება დამოუკიდებელი მიმართულება იქნება, რჩება იმის შესაძლებლობა, რომ სამომავლოდ ეს რომელიმე კერძო ოპერატორის ხელში გადავიდეს, რის ალბათობასაც თავად მომზადებული კანონპროექტით სწორედ მთავრობა უშვებს. რომან კაკულია კი ფიქრობს, რომ ჯერ ხელისუფლების საბოლოო პოზიცია ცხადად უნდა გავიგოთ და შემდეგ ამის მიხედვით შევიდეს კანონში ცვლილებები, რასაც კატეგორიულად არ ეთანხმება დამოუკიდებელი დეპუტატი ბექანაცვლიშვილი. სწორედ ამიტომ გადავდეთ ჩვენ კენჭისყრა, იმიტომ სწორედ ეს ერთი შეკითხვა კვლავ დასაზუსტებელია. ზოგადად ეხა ინფრასტრუქტურის პრივატიზება, რა თქმა უნდა, არც არის საუბარი. ოპერატორის პრივატიზებასაც არ ფიქრობს ამ ეტაპზე. ჩვენი შენიშვნა ეს იყო, რომ მაშინ რაღაცა გარკვეული მინიშნება კანონპროექტში, რომელიც ორმაგი კითხვის შესაძლებლობას იძლევა. ესეც უნდა ამოვიღოთ და ჩამოვაყალიბოთ გეგმავთ თუ არ გეგმავთ. ზოგადად მე წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ დღე საერთოდ მომსახურების პრივატიზების რა თქმა უნდა. თუმცა აქ ეხლა შენ ოპერატორებს უნდა ხედავდეთ ცხადია რა ტიპის კონკურენციას და შეიძლება ამ შემთხვევაში გქონდეს საქმე. რაც შეეხება კერძო ოპერატორის ხელში გადაყვანას, არაფრის მომტანი არ იქნება ეს. ამით მხოლოდ და მხოლოდ იზარალებენ იქ დასაქმებულები, გამომდინარე იქიდან, რომ კერძო ოპერატორი ყოველთვის ეზრდება, რომ ხარჯები შეამციროს და შეამციროს განსაკუთრებით დასაქმებულების ხარჯზე. ძალიან ბევრი ადამიანი
აკარგავს სამუშაოს და ძალიან ბევრ ადამიანს შეუმცირდება ხელფასები. თუ რამე პრობლემა აქვს რკინიგზას და ვერ გადის მოგებაზე და შესაბამისად ვერ ფუნქციონირებს, ხო? მაშინ მენეჯმენტი უნდა შეიცვალოს, უნდა შემოვიდეს უკეთესი მენეჯმენტი, უნდა ერთხელ და სამომავლოდ ჩამოყალიბდეს სახელმწიფო საპარტნიორო ფონდის როლზე, რომელიც დღემდე გაურკვეველია თუ რას აკეთებს რკინიგზაში. ჩვენ ამ თემაზე რამდენიმე დღის წინ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე აკაკი საღირაშვილი ჩავწერეთ. მან თქვა, რომ ერთადერთი ოპერატორი, რომელიც ამ ეტაპზე რკინიგზის სამგზავრო მომსახურებისთვის განიხილება, თავად საქართველოს რკინიგზაა, რომლის ქოლგის ქვეშ ახალი მიმართულება ჩამოყალიბდება და რომელიც სწორედ სამგზავრო ნაწილს ჩაიბარებს. მოკლედ, დღეისთვის რომელიმე გარე კომპანია რკინიგზაში შესასვლელად არ იძებნება, ასე გვეუბნება მინისტრის მოადგილე. თუმცა აკაკი საღირაშვილი აქვე განმარტავს, რომ ინვესტორიც რომ შემოვიდეს, მას მაინც დასჭირდება საბიუჯეტო სახსრები. კერძო ოპერატორიც რომ გაჩნდება, მაშინაც ითვალისწინებს სახელმწიფო სახსრებით ამის დაფინანსებას, ამ სერვისის დაფინანსებას, ვინაიდან წამგებიანია ეს სერვისი საქართველოში. ერთადერთი რა შემთხვევაში შეიძლება სახელმწიფო არაფინანსებდეს მსგავს სერვისს, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული კომერციული ხაზები, რაც საქართველოში არ აქვს ჯერჯერობით, ეს არის ჩქარი რკინიგზა, დაახლოებით 250 კილომეტრზე უფრო ჩქარაუდეთის მატარებელი. ესეთი ხაზები ძირითადად ევროპაში არის და ისიც გამონაკლისი შემთხვევები გახლავთ. დღეის მდგომარეობით ჩვენ ნებისმიერი მიმოსვლა, რომელიც გვაქვს საქართველოში, გახლავთ საჯარო სერვისის ვალდებულების ქვეშ, ანუ კომპენსირებელია. რაც შეეხება სარკინიგზო კოდექსში ცვლილებების აუცილებლობას, ამ შესახებ ჩვენ შეგვიძლია ასევე მინისტრის მოადგილეს მოვუსმინოთ. სამგზავრო ოპერაციები უნდა დაფინანსდეს ბიუჯეტიდან. ეს არის პირდაპირ მოთხოვნა ევროდირექტივებით, რომელიც ჩვენ გვაქვს ნაკისრი ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე. კარგად მოგეხსენებათ, რომ ევროპაშიც, მათ შორის ცხადია საქართველოშიც სამგზავრო გადაყვანები გახლავთ წამგებიანი, კომერციულად ოპერატორს არ აქვს ამის ინტერესი, შესაბამისად არსებობს საჯარო ინტერესი, რომ ეს სერვისი არსებობდეს და რა კი საჯარო ინტერესი არსებობს, სწორედ სახელმწიფო სახსრები უნდა იქნეს გამოყენებული. ვიდრე რკინიგზა საბიუჯეტო სახსრებს მიიღებს, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრმა გასული წლების განმავლობაში სამგზავრო გადაყვანებიდან მიღებული შემოსავლები დათვალა, რომლის მიხედვით 2013 წლიდან მოყოლებული გასული წელი შედარებით ყველაზე შემოსავლიანი აღმოჩნდა, ისევე როგორც გაიზარდა რკინიგზის მთლიან შემოსავალში მგზავრების მომსახურებიდან მიღებული სარგებელი და ეს მაჩვენებელი 6.7% შეადგენს. ბექა. მადლობა, ეს დავით ჯალაღონია იყო. ლარის კურსის თემას მოვიკითხოთ. ლარი დოლართან მიმართებით გამყარებას განაგრძობს. დღევანდელი ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტის ოფიციალური გაცვლითი კურსი, რომელიც ხვალ 3 მარტს იქნება ძალაში, ასეთი 1 დოლარი 2 ლარი და 78 თეთრი ღირს, 1 ევროს პასი კი 3 ლარი და 8 თეთრია. ლარი ევროსთან მიმართებით დაახლოებით 1 თეთრით გაუფასურდა. დღის სხვა თემები, თბილისის მერია ეგრეთ წოდებულ ყვითელ ავტობუსებს, რომლებიც დედაქალაქში სხვა ავტობუსები ჩანაცვლა რეგიონებში აგზავნის ავტობუსების გადაცემის მოთხოვნით მერიას 10 მუნიციპალიტეტმა მიმართა, ხოლო 2-ს უკვე გადაეცა ჯამში 9 ავტობუსი, რაც შეეხება სხვა მუნიციპალიტეტებს. მერიაში აცხადებენ, რომ პასუხი მათ მას შემდეგ ეცნობებათ, რაც თბილისში ავტობუსების ჩანაცვლების პროცესი სრულად დასრულდება. ოზურგეთის და ონის მუნიციპალიტეტებში ტრანსპორტი უკვე ჩაიყვანეს, კერძოდ 5 ავტობუსი თბილისის მერიამ ოზურგეთის მუნიციპალიტეტს საჩუქრად გადასცა, საიდანაც 4 სოფლების მიმართულებით ივლის, მეხუთე კი გურის ტურისტული პოტენციალის რეკლამირებას და განვითარებას მოხმარდება. როგორც ოზურგეთის მერიაში აცხადებენ, საჩუქარი ავტობუსები მუნიციპალიტეტში ტექნიკალიერების გავლის შემდეგ ჩაიყვანეს. ოზურგეთის გარდა 4 ავტობუსი თბილისის მერიამ თებერვალში ონის მუნიციპალიტეტს გადასცა, 3 ავტობუსი ონი უწერაშოვის, ონი ირის და ონი ამბროლაურის მიმართულებით გადაადგილებას უზრუნველყოფს, ერთი კი სათადარიგო დარჩება და საჭიროების შემთხვევაში ქალაქში მოძრაობს. ეკონომიკის სამინისტროს ცნობით, ყატარში ოფიციალურ ვიზიტის ფარგლებში საქართველოს დელეგაცია ყატარის კომერციისა და ინდუსტრიის მინისტრს ალი ბინ აჰმედ ალ-კუარის შეხვდა, ასევე ყატარის ბიზნესმენთა ასოციაციის თავმჯდომარეს და ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებს. მე ძალიან პოზიტიურად განვეწყვე და ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ინვესტიციები წამოვა ყატარიდან, ეს განცხადება კი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრს ნათია თურნავას ეკუთვნის.
ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების და ახალი ინვესტორების მოზიდვაზე და ჩვენთვის ძალიან სტრატეგიულადაც მნიშვნელოვანი არის რომ მოვიზიდოთ მეტი ინვესტიცია მათ შორის სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან. ხდები სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციას და ცალკეულ ბიზნეს ჯგუფს ყველამ გამოხატა ძალიან მაღალი ინტერესი საქართველოს მიმართ. ზოგიერთს უკვე დაწყებული აქვს სხვადასხვა პროექტები, მაგრამ ძალიან დიდი არის პოტენციალი, როდესაც ინვესტორებს აინტერესებს საქართველოში შესვლა, ხედავენ ჩვენს ტურისტულ პოტენციალს. ჩინეთში ბოლო 2 თვეში წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით ქართული ღვინის ექსპორტი 6%-ით შემცირდა. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ხატია წილოსანმა განაცხადა, მისი თქმით მსოფლიოში განვითარებული მოვლენები პროდუქციის ექსპორტზე გავლენას ახდენს და ამ მხრივ გამონაკლისია. არც ქართული ღვინოა, როგორც მან აღნიშნა, ჩინეთში ქართული ღვინის ექსპორტის შემცირების ერთ-ერთი მიზეზი შესაძლოა იყოს ახალი კორონავირუსი, მაგრამ არა ერთადერთი. ხილი და ყურძენი 25%-ით, რძე, ყველი და კვერცხი 19.2%-ით, ხორცი და ხორცის პროდუქტები 15.1%-ით გაძვირდა. საქსტატმა დღეს 2020 წლის თებერვლის ინფლაციის ანგარიში გამოქვეყნა. დოკუმენტის მიხედვით, თვის განმავლობაში საქართველოში სამხმარებლო კალათის ღირებულება წინა წელთან შედარებით 6.4%-ით არის გაზრდილი. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე ძირითადი გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ. შემდეგ ჯგუფებზე სურსათი და უალკოჰოლოს ასმელები ჯგუფში ფასები გაიზარდა 12.7%-ით. რაც შეეხება სასტუმროებს, კაფეებს და რესტორნებს, მოცემულ პერიოდში ფასები 8.7%-ით გაიზარდა. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. სამსულოს გისურვებთ ნახვამდის.